ცამეტ ივნისს საზეიმოდ იყო მორთული თბილისის აეროდრომი. საქართველოს დედაქალაქის საზოგადოებრივი წარმომადგენლები მოელიან თვითმფრინავს, რომლითაც ყირიმიდან უნდა ჩამოვიდეს საბჭოთა კავშირში სტუმრადმყოფი ინდოეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი ჯავაჰარლალ ნერუ. თვითმფრინავიდან ჩამოდიან ჯავაჰარლალ ნერუ, მისი ქალიშვილი ინდირა განდი და მათი თანმხლები პირები. სტუმრებს შეეგებნენ საქართველოს მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარე გივი ჯავახიშვილი, საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი ვასილ მჟავანაძე და რესპუბლიკის სხვა ხელმძღვანელი ამხანაგები. თბილისელმა პიონერებმა ყვავილების საიგულები მიართეს ინდოეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრს და მის თანხლებ პირებს. საქართველოს მინისტრთა საბჭოს თავმჯდომარემ გივი ჯავახიშვილმა მისასამებელ სიტყვაში რწმენა გამოთქვა, რომ ნერუს ჩამოსვლა საბჭოთა კავშირში ხელს შეუწყობს ორივე ქვეყნის მეგობრული ურთიერთობის შემდგომ განმტკიცებას. Mr. Chairman, I greet you and the people of this Republic of Georgia. ბატონო თავმჯდომარევ, მოგესალმებით ჩემი ქვეყნისა და ჩემი ხალხის სახელით თქვენ და მთელ ქართველ ხალხს. ყველგან სადაც არ უნდა მისულიყავი, გულღია და გულითად მიღებას ვხვდებოდ. ეს შეხვედრანებას მაძლევს განვიცადოთ ჩვენი ხალხისა და საბჭოთა კავშირის ხალხების ნათესაობის ცნობა. მე ვფიქრობ, რომ მშვიდობა ყოველთვის იყო ძირითადი აუცილებლობა და განსაკუთრებით აუცილებელია ამჟამად. მიუხედავად იმისა, რომ აქ ცოტა ხანს დარჩები, დარწმუნებული ვარ, რომ ახალ მეგობრებს შევიძენ და გავეცნობი იმ მუშაობას, რომელსაც თქვენ ადარებთ. თბილისელები გულთბილად შეხვდნენ ინდოეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრს და მის თანხლებ პირებს. ათასობით ადამიანი გამოვიდა თბილისის ქუჩებში ყვავილების თაიგულები. კაშით ხვდებოდნენ სასურველ სტუმრებს. საქართველოს დედაქალაქის მშრომელები მხურვალედ მიესალმებიან მეგობარი ინდოეთიდან ჩამოსულ სტუმარს. იმავე დღეს ჯავაჰარლალ ნერუ თავის თანმხლებ პირებთან ერთად ქალაქ რუსთავში გაემგზავრა. ახალგაზრდა სოციალისტური ქალაქის მშრომელები გულთბილად შეხვდნენ ინდოეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრს. ნერუ გაეცნო სტალინის სახელობის ამიერკავკასიის მეტალურგიული ქარხნის მუშაობას. ნერუს ინტერესი რუსთავის მეტალურგიული ქარხნისადმი შემთხვევითი როდი. მალე ინდოეთში საბჭოთა სპეციალისტების დახმარებით დაიწყება მეტალურგიული ქარხნის მშენებლობა. ნერუს აინტერესებდა მეტალურგიული ქარხნის მძლავრი მოწყობილობა, რომელიც საბჭოთა კავშირის ქარხნებში ადამზადებული.
Mas qvelak itkhaze amomzuravi pasuri gasta karkhnis direktorma, teknikur metsnierebata kandidatma Nikolos Gomelaurma. Nerustan da mis tavkhlepirebtan ertat რუსთავის მეტალურგიული ქარხნის მუშაობას გაეცნო ინდოელ ჟურნალისტთა ჯგუფი, რომელიც სტუმრად არის საბჭოთა კავშირში საგდესის მოძველით. რუსთავიდან ინდოელი სტუმრები დიღმის მევენახეობის საბჭოთა მეურნეობას ეძივნენ. გულთბილად შეხვდნენ მეურნეობის მუშაკები ინდოეთის რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრს და მის თანხლებ პირებს. თოთხმეტი ივნის დილი ინდოელი სტუმრები თბილისის აეროდრომზე იყვნენ ტაშკენტში გასამგზავრებლად. მათ აცილებდნენ რესპუბლიკის ხელმძღვანელი ამხანაგები, თბილისის საზოგადოებრიობის წარმომადგენლები. ჯავაჰარლალ ნერუმ მადლობა გამოსთქვა გულითადი მიღებისათვის. სარგებლობ შემთხვევით, რათა გადმოგცეს თქვენ და მზიურ საქართველოს მთელ მოსახლეობას ჩემი საუკეთესო სურვილები. მე მუდამ მეხსომება ეს ვიზიტი, განაცხადა ჯავაჰარლალ ნერუმ გამგზავრების წინ. გულთბილი მიღება, რაც ნერუს საქართველოში მოუძღეს, კაფიოდ გამოხატავს საბჭოთა ადამიანების უღრმესი სიმპათიისა და პატივისცემის გრძნობას დიდი ინდოელი ხალხისადმი, რომელსაც თავისი თბილისი აქვს მთელ მსოფლიოში.